9 მაისს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია კვირაცხოვლობას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში სადღესასწაულო ლიტურგია საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიო მაღავლინა. თანამსახურებდნენ ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტი ნიკოლოზი, ხონისა და სამტრედიის მიტროპოლიტი საბა და სხვა სასულიერო პირები. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ მიტროპოლიტმა შიო მრევლს დღესასწაული მიულოცა და ქადაგებით მიმართა. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაც მინდისათა ჩვენთან არს ღმერთ. სვირფასო მამებო, ძმებო და დებო, გილოცავთ დღევანდელ დღეს, რომელსაც ეწოდება თომას კვირა, ანტიპასხა. Da, გადმოგცემ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ვილიამ II-ის დალოცვას. შეგვეწიოს ჩვენ და სრულიად საქართველოს მისი ლოცვა. აი დღევანდელ დღესთან დაკავშირებით წმინდა ეკლესია წარმოგვიდგეს ჩვენ საკითხავს სახარებიდან, სადაც აღწერილია თუ როგორ ეცხადება პირველივე დღეს უფალიესო ქრისტე, როდესაც მკვრეთით აღდგა თავის მოციქულებს, შედის დახშულ კარებში და მიმართავს მათ. და აი ამ შეკრებაზე არ იმყოფებოდა მოციქული თომა. და როდესაც მას ეტყვიან მოწაფეები, რომ მათ აღდგომილი იესო ქრისტე იხილეს, ის არ დაიჯერებს. ამბობს, რომ თუ ჩემი თვალით არ დავინახავო და ნალურსმევსო და ხელით არ შევეხებიო მის ნალურსმევს და ამ ჭრილობებს, მე არ ვერწმუნებ. აი ესეთ სახარება და რვა დღის შემდეგ კვლავ ეცხადება უფალი იესო ქრისტე მოციქულებს. მას რა თქმა უნდა შეებრალება თომას თავის დიდი სიყვარულის გამო და ეტყვის თომას, რომ მოდი თომა და შეეხე ჩემ ჭრილობებს, რომ დარწმუნდე ჩემ აღდგომაში. მაგრამ თომას აღარ დაჭირდა შეხება, არამედ მან აღიარა უფალი იესო ქრისტე და თქვა: უფალი ჩემი და მაცხოვარი ჩემი. აი ესეთი სახარება ზვირფასო ძმებო და დებო, წაიდანაც ჩანს, რომ უფალი იესო ქრისტე როგორ ზრუნავს თავის მოწაფეებში და საერთოდ ყოველ ჩვენთაგანს, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრებაში ვინც ვართ მოსულები ეკლესიაში, შეგვიძლია გავიხსენოთ ის მომენტი. ზოგისთვის ეს არაერთგზის ყოფილა, როდესაც უფალმა მოგცა ჩვენ საშუალება, რომ განვიცადოთ ცოცხალ ღმერთთან შეხება, რომ განვიცადოთ ეს, ვიქონიოთ ეს გამოცდილება. ზოგს ბავშვობიდან აქვს ეს იმდენად ძლიერი განცდა და იმდენად მყარ სარწმუნოებას იძლევა ეს ნამდვილი გამოცდილება ღმერთთან ურთიერთობის. როდესაც შენ მიმართავ ღმერთს და ის გპასუხობს, ეს არასდროს არ ავიწყდება ადამიანს, როდესაც გისრულდება შენი თხოვნა. და სწორედ აი ამ გამოცდილებას ემყარება ნამდვილი სულიერი ცხოვრება და ნამდვილი სარწმუნოება. იმიტომ რომ სარწმუნოებას ისე ვერ იძენს ადამიანი, რომ ვიღაცამ მოუთხროს მხოლოდ, რომ აი ღმერთი არსებობს და შენ ცნებები უნდა დაიცვა და კანონები უნდა შეასრულო. ეს არ არის საკმარისი, ამით არავის არ დააჯერებ და ვერავის ვერ დაარწმუნებ. აი მხოლოდ პირადი რეალური გამოცდილება ღმერთთან შეხების არის მომტანი ნამდვილი სარწმუნოების და უყევი სარწმუნოების. ასე რომ ის, რაც თომას შეენთხვა, სულაც არ იყო გასაკვირი და არასწორი. რატომ? იმიტომ რომ თომას მოციქულებმა მოუთხრეს და აცნობეს ის გამოცდილება, რომელიც მისთვის უცხო იყო და მათთვისაც უცხო იყო მანამდე, მკვრეთით აღდგომილ იესო ქრისტესთან შეხება.
Da toma urtsmuno ki aripo sinamdvileshi. Arat urtsmuno aramed ert-erti qvelaze moshurne da mkhurvale morzmune iqo da moçape iqo. Ai magalitad rodesats upali Yesu Khristem gadaçqvita Betaniashi Judeashi dabruneba Lazarestan da Martastan da Mariamtan rodesats Lazare mokda mis kretit aghsadgina. Mashin mociculebi etqvian upals rom ki magramo sul akhlakhanso kvebi chakholvas gipirebde. Iudeași, da, și închide vicmi brundebi, o, opali ambos, sunt țavi de Nazarest. Da, mașin Toma ambos, justat rom, și în țavi de tam, locpet, masta nertit. Asta rom, romel, ursul nu e bazia sau bari. Acum, bravo, Toma, rogor, guț, felma, rogor, sergoar, ma miamit, ma, ai am tormit ca mohata es. Rom, moți culeps, se tocat, euțcat, es ca moți stiliba. Paltan urtiertobis da mas ara da ma eseti pirobasavit daaqena ro ai tu ar davinakhav me ar davijeri upali Yesu Khristes am pirobas usrulebs midis amaze rom Toma darzmonis akedan kidev ra chans chvenis rom upali tavis didi sikvarulit mzad aris qvelaze umzimes chodvilsats ki Visat smundeba, upaltan urtiertoba, upaltan sheheba, mteli gulit, dzieba ceșmaritebis, rom gamoiețhados da mises aes gamoctileba, tretit al Domnului Hristestan shehebisa. Amas ambos evangheliei sahareba. Ratom, imitom rom upals qvela uqvars. Qvela. Da tu sheleba ase itkvas rom upals venatrebit chven, mas unda chventan urtiertoba. Unda rom dagvekhmaros, unda rom gamogvastoros, rom gamoastoros chveni tskhovreba, chveni sakmeebi, chveni kceva da mas ukharia es chventan urtiertoba. Ai rogorc dedas magalitad, dedis guls, rats ar unda aqveninos shvilma, rats ar unda tsudat moiktses, deda khom mainz elodeba, mainz imedit ari savse rom es bavshi, rodesgats gaizrdeba გამოსწორდება და ასე შემდეგ, ხო? დედას ყანაირად ვერ ფიქრობს. აი ესევე არის უფალი და კიდე უფრო მრავალ ძის მეტად. ელოდება ჩვენს გამოსწორებას, ელოდება რომ ჩვენ შევჩერდებით ჩვენს ცოლვაში და დაუბრუნდებით ღმერთს და ეს მიმეორე მას ახარებს. როდესაც ჩვენ მას მიმართავთ და როგორც საერთოდ სიყვარული რას მოითხოვს? Როგორც წეს სიყვარული მოითხოვს საპასუხო სიყვარულს. ასე რომ უფალიც მოითხოვს ჩვენგან აი საპასუხო სიყვარულს. და უნდა გვახსოვდეს ეს რომ ჩვენ როდესაც მას ხშირად მივმართავთ ჩვენ მას სიხარულს დიდ სიხარულს ვანიჭებთ. მერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ, გილოცავთ ევანგელ დღეს და აი ვეცადოთ რომ გვახსოვდეს ის რაც შეეხვა თომა მოციქულს. Da, გვახსოვდეს ის, რომ უფალი თავის დიდი სიყვარულით ყოველთვის ელოდება ჩვენს მობრუნებას და მასთან ურთიერთობას. ამინ. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ტაძარში შეკრებილი სასულიერო და საერო პირები დღესასწაულის მნიშვნელობაზე საუბრობდნენ და სრულიად საქართველოს კვირაცხოვლობას ულოცავდნენ. ყველა მართლმადებელ ქრისტიანს ულოცავ კვირაცხოვლობის დღესასწაულს, ანუ აღდგომის განახლების დღეს, დღევანდელ დღეს აღდგომიდან პირველი კვირაა და ყოველი კვირა ამ დღესასწაულის შემდეგ აღდგომის სწორი და სწორია და ამიტომ იკრიბებიან მართლმადებელ ქრისტიანები სწორად კვირა დღეს წირვაზე და ეზიარებიან. Am ducut la sasele cu Thomas Cuira, mă gândesc să ne văd, credit აღდგომილი მაცხოვარი, Toma Mociculis Garda, ყველა Mociculis Gauda Nanahi, და Toma Mociculis Hitrobi Saharaba Sterio, tu mi-ai arunat ca ce mi-ai dat, ce mi-ai dat, ar da vedere, bro, igina, de la Gauda, uite, Mociculis Mociculis, acodra mi-i urcmoneba, da, aset Sitro Zanim, Mociculis Netarari, ar visa Aruhi Lauda, prțmene. Ყველა მოქმედ ტაძრებში აღევლინება საზეიმო წირვა და ამ დღეს ტრადიციულად რიგდება პური არტოსი, რომელიც მთელი კვირის განმავლობაში აღსავლის კარში იდო, ეკითხება სპეციალური ლოცვა და ურიგდება მართლმადებელ ქრისტიანებს. სრულიად საქართველოს ულოცავ დღევანდელ დღეს კვირაცხოვლობა შეგვეწიოს ამ დღის მადლი. ულოცავ ჩვენს პატრიარქს სულითა და გულით ერთსა და ბერს, ღმერთმა
გააძლიეროს ჩვენი ქვეყანა, ჩვენი პატრიარქი, დაგვიცვას ყოველგვარი სიბოროტისგან, ავისგან, სიკეთე და სიხარული დაამკვიდროს ჩვენ ქვეყანაში და ღმერთის მადლით და ღმერთის შემწეობით ყოველგვარი ცუდი შორს წასულიყოს ჩვენგან და სიკეთე დაემსადგურებინოს ჩვენს ქვეყანაში. ქრისტე, გასრულეთ საქართველოს ულოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. დღეს არის აღდგომის სწორი დღე და ღმერთი იყოს მთელი საქართველოს მფარველი.